რადიო თავისუფლება და არტარია წარმოგიდგენთ. Salmebi zirpaso megobrebo tkens inashia gadatsema tsakhnagebi da esa literaturi gadatsema romsas tsuzghebi me Levan Berdzenishvili am gadatsema chun gaqs rubrikebi da dges avamokmedebs rubrikas romsas tskvia odetamo anu zuls da miqvars erdzulav zuls da miqvars da am rubrikas chun chveulebdi saubrobt mtserlebis didi adamianebis urtiertobaze siqvalze sizulze da sva ამ კონკრეტულ შემთხვევაში კი ლაპარაკები ორ ნამდვილად დიდ ადამიანზე, რომელთაგან ერთი უფრო მწერალი არის და ამავე დროს ერთ-ერთი ყველაზე დიდი ადამიანია, ვინც კი საქართველოში დაბადებულა და მეორე ნაკლებად არის მწერალი, თუმცა ბავშვობაში ლექსებს წერდა და უფრო ცნობილია როგორც ძალიან დიდი ადამიანი მსოფლიო მასშტაბისა. ლაპარაკი არის სტალინისა და ვაჟა-ფშაველას ურთიერთ დამოკიდებულებაზე. ტირანისა და გენიოსის ბედზე 50-იან წლების საქართველოში. საქმე ის გახლავთ, რომ ვაჟა-ფშაველა მოიხსენებათ არის უზარმაზარი ფიგურა ჩვენს ლიტერატურაში, რომელიც იმ წელს, როცა მოხდა ჩვენი დიდი კატასტროფა 1915 წელს, ერთ წელს გარდაგვეცელა აკაკი წერეთელი და ვაჟა-ფშაველა. აკაკი წერეთელს ქართველმა ხალხმა მაშინვე მოუძებნა ადგილი იქ, სადაც მისი ადგილია მთაწმინდაზე, ხოლო ვაჟა-ფშაველა არ ჩაითვალა მაშინ ამ მთაწმინდის ტოლფასად და ღირსად და იგი დაიკრძალა დიდუბეში. ხოლო 1925 წელს, კერძოდ ოქტომბერში, მიღებული იქნა გადაწყვეტილება და იგი გადასვენებული იქნა მთაწმინდაზე. ეს ძალიან უცნაური ამბავი იყო. საქმე ის გახლავთ, რომ მაგ დღეს საქართველოში, თბილისში იმყოფებოდა იოსებ ბესარიონიძე სტალინი. ეს მისი უკანასკნელი ჩამოსვლა იყო თბილისში. საქართველოში ის კიდევ ჩამოდიოდა, მაგრამ ამ შემთხვევაში იგულისხმება გაგრა და აფხაზეთი. თბილისში არ ჩამოსულა მეტი. დედამისი რომ გარდაიცვალა 1936 წელს, იგი არ ჩამოსულა, დაკრძალვას არ დასწრებია, მაგრამ აი სწორედ დედას ჩამოაკითხა იმ დღეს აქ იყო, როდესაც ვაჟა-ფშაველა გადაასვენეს. უბრალოდ მთელი დღე აქ იყო და წავიდა და როდესაც წავიდა, მხოლოდ ამის შემდეგ ღამით გადაასვენეს ვაჟა-ფშაველა. ვაჟა-ფშაველას გადაასვენება არ იყო არანაირი სახალხო ღონისძიება, მას არავინ წერილების გარდა არ დასწრებია. იგი ძალიან ფაქტობრივად რაღაცა სამხედრო ოპერაციასავით ჩატარდა, სპეცოპერაციასავით ჩატარდა. იმისთვის რომ გადაესვენებინათ მოიყვანეს ბალდახინი. ბალდახინი უცებ გაირკვა, რომ მეორე დილამდე ვერა ვიდოდა მთაწმინდაზე. ამიტომ გამოიყენეს ერთ-ერთი მწერლის პირადი საკუთრება, მანქანა ფორდი. ამ მანქანაში ვაჟა-ფშაველას კუბო ვერ შეეტია. ამიტომ იგი გარდიგარდმო ესე უკანა სავარძელზე დადეს და კუბო იქით-აქიდან იყო გამოჩრილი და მაშინ არ იყო დიდი მოძრაობა და აი ესე აიტანეს მთაწმინდაზე. იქ სურათის გადაღება უნდოდა და მაგნიუმი დაუსველდათ. მოკლედ რაღაცა საშინელი ხარისხის სურათი არის გადაღებული და აშკარა ჩანს, რომ არ არის პომპეზური ღონისძიება. საერთოდ არაა ღონისძიება, ეს არის რაღაცნაირი ოპერაცია გადაცვენებისა. დიდი პატივი იყო ვაჟა-ფშაველასთვის იქ გადასვენება, მაგრამ თუმცა ქართველ ხალხს ამის შესახებ არ ამცნეს და ეს არ იყო სახალხო ზეიმის არცერთ ელემენტს არ ატარებდა. მაგრამ ფაქტია, რომ 30-იან წლებში, როცა სტალინი აქ იყო, როცა ლავრენტი ბერია ხელმძღვანელობდა საქართველოს, მაშინ გადაასვენეს ვაჟა-ფშაველა და ამას ვერ იზამდნენ პოეტები. ახლა გასაგებია, ვაჟა-ფშაველას გულშემატკივრები ყავდა საქართველოში, განსაკუთრებით ესენი იყვნენ ცისფერ ყანწელები და ამ შემთხვევაში მათი როლი ძალიან დიდი იყო. ამ გადაასვენებაზე მაგალითად იქ იყო ვალერიან გაფრინდაშვილი, იქ იყო ტიციან ტაბიძე მეუღლითურთ. რა თქმა უნდა, ამ საქმეში იყო ჩართული მთლიანად და სრულად, ესე იგი პავლო იაშვილი და განსაკუთრებით გოგლა ლეონიძე. მოკლედ, ცისფერ ყანწელების ღონისძიებაც იყო. თუმცა უნდა ვთქვათ, რომ
ვერავის ვერ დაარწმუნებს, რომ ამის გაკეთება შეიძლებოდა მთავრობის გარეშე ლავრენტი ბერიასა და ამხანაგ სტალინის გარეშე. გასაგებია, რომ ვაჟა-ფშაველა გადაასვენეს, იმიტომ რომ იყო უზენაესი ხელისუფლების თანხმობა. ამით ისიც ითქვა, რომ უზენაესმა ხელისუფლებამ აღიარა ვაჟა-ფშაველა, როგორც დიდი გენიოსი, როგორც დიდი ავტორი. გამოხდა წლები. რა შეიცვალა, არ ვიცით. ვაჟა-ფშაველასთან მიმართებით რა უნდა შეცვლილიყო, ახლა დიდი ავტორია და ნელ-ნელა უფრო და უფრო გასაგები ხდებოდა მისი მნიშვნელობა. 40-იან წლებში გამოჩნდა რამდენიმე მეცნიერი, რომელიც უკვე ჩაუკვირდა არა მარტო იმას, თუ როგორი არის ვაჟა-ფშაველა ბუნებასთან და ბუნების საიდუმლოებასთან მიმართებაში, არამედ როგორია იგი ზნეობრივ საკითხებთან მიმართებაში, რა არის ალუდა კეთელაუდი და სხვა. გამოჩნდა ერთი შესანიშნავი მასალა ქართველი მწერლისა და მოღვაწისა და ფილოლოგისა ალექსანდრე ჭეიშვილისა, რომელმაც მერე დაწერა რომანი ლელო და ატომღაც გაიქცა საქართველოდან გერმანიაში, თუმცა კაჩურმა ვერ გაიგო, რატომ უნდა გაქცეულიყო გერმანიაში, თუ რომანი ლელო ძალიან საბჭოთა რომანი იყო. მაგრამ იყო ასეთი კაცი, ემიგრაციაში წავიდა, თუ ვინმე წაიკითხავს მის დისერტაციას ვაჟა-ფშაველაზე, კი მიხვდება რა კაციც იყო. რა თქმა უნდა, ის ბევრად უფრო ღრმა კაცი აღმოჩნდა, ვიდრე რომან ლელოს ავტორობა. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის მისი კვლევა ვაჟას ეთიკურ საკითხებზე. მოკლედ, ვაჟა-ფშაველათი უკვე დაინტერესდნენ უფრო ღრმად, ვიდრე აქამდე იყო ეს ხოლმე. ჩნდება ნაშრომები, თქვა გრიგო კიკნაძისა და სხვა, ნუ აშკარა არის, რომ ვაჟა-ფშაველათი დაინტერესება იზრდება. გამოდის ვაჟას ხუთტომეული, რომელსაც ხელმძღვანელობს, ასე ვთქვათ, მეცნიერთა მთელი ჯგუფი და რომელსაც წინა სიტყვაობა დაუწერა გერონტი ქიქოძემ. ახლა გერონტი ქიქოძე ვინ იყო, ამას ახსნა არ ჭირდება. ეს არის ერთ-ერთი და ალბათ ყველაზე დიდი ინტელექტუალი მაგდროს საქართველოში, რომელსაც თავის დროზე ვაჟა-ფშაველა დაიწუნა და მით უმეტეს მნიშვნელოვანი იყო, რომ სწორედ ამ კაცმა თქვა, რომ ვაჟა განსაკუთრებული გენიოსია, იგი არც არავის არ ბაძავს, მას ვერავინ ვერ მიბაძა, მას სკოლა არ შეუქმნია, იმიტომ განყენებული და ცალკე მდგომი გენიოსია და ასე შემდეგ. შვენიერი სტატია აქვს, წინა სიტყვაობა, ძალიან კარგად დაწერილი, ძალიან ღრმა და საფუძვლიანი. სწორედ ამ დროს, 50-იან წლების დასაწყისში, ერთ-ერთი საუბრის დროს, რომელსაც ატარებს ამხანაგი სტალინი საქართველოს ცეკას ხელმძღვანელთან, პირველ მდივანთან, უკვე ეს არის კანდიდ ჩარკვიანი, აი ამ საუბარში ის ამბობს, რომ მაინტერესებს ვაჟა-ფშაველა რა ფენომენია, გაუმიგზავნე ყველაფერი, რაც გაქვს ვაჟა-ფშაველას ტექსტები. აიღო და რა თქმა უნდა გაუგზავნა სწორედ ის ხუთტომეული, რომელსაც წინა სიტყვაობა დაუწერა გერონტი ქიქოძემ. და ამხანაგმა სტალინმა ეს ნაწერები მიიღო, არ გასულა თვენახევარი, რომ როგორც იხსენებს, და ახლა ჩვენ ვართ მოწმე იმისა, როგორ შეიძლება ოჯახში დაწერილი იქნეს საქართველოს ისტორია. საქმე ის არის, რომ მამა, ამ შემთხვევაში კანდი ჩარკვიანი, ინტერვიუს აძლევს შვილს, ამ შემთხვევაში გელა ჩარკვიანს. გელა ჩარკვიანი იცით, რომ ეს არის უნიჭიერესი კაცი ყველანაირი მიმართულებით, გაწყებული დიპლომატით, გაგრძელებული ფორტეპიანოთი, ჯაზით, პიროვნული ხიბლით, განათლება ბწყინვალე, შესანიშნავად წერს და სხვა. და ძალიან კარგი წიგნი გამოუვიდა ინტერვიუ მამასთან, სადაც ეს ყველაფერი წერდა. და არ გასულა თვენახევარი, როდესაც თურმე ურეკავს ტელეფონით, ამ შემთხვევაში გაგრიდან სტალინი კანდი ჩარკვიანს და ეუბნება, მე წავიკითხე ყველაფერი, შევისწავლე ვაჟა-ფშაველა, დავადგინე. არანაირი გენიოსი, რა თქმა უნდა, ვაჟა-ფშაველა არ არის. ის დიდი ტალანტია, შესაძლოა კი, მაგრამ არის პრიმიტიული. პატარა პრობლემები აქვს ხევსურების, ფშავების და კისტების. სოციალურ პრობლემებს ვერ ხედავს. ჩამორჩენილია და ენა, რა თქმა უნდა, არ არის პოეტური, არის, ასე ვთქვათ, ძალიან ღარიბი ენა. და მართალი იყო აკაკი წერეთელი, რაც საყვედური უთხრა ენასთან მიმართებაში. არა, ეს ნამდვილად ილია და აკაკი არ არის, ეს სხვა დონეა, უფრო დაბალი დონეა. ახლა კანდი ჩარკვიანი იყო გამოცდილესი კაცი, ახლა ცეკას პირველი მდივანი, პირველი პირი ქვეყანაში, იყო გამოცდილი ფუნქციონერი და სტალინის ყველა სიტყვას, რა თქმა უნდა, შესანიშნავად ხვდებოდა და ძალიან კარგად ჩაწვდა რა ბრძანა ამხანაგმა სტალინმა. ამხანაგმა სტალინმა თქვა, რომ ვაჟა-ფშაველა უნდა ჩამოქვეითდეს და პიედესტალიდან უნდა ჩამოვიდეს ქვემოთ. უნდა ითქვას, რომ ვაჟა-ფშაველა ვერ ამაღლდა კლასთა ბრძოლის იდეებამდე, ვერ გახდა მარქსისტი,
ანუ პრინციპულად ვერ აუღო ალღო თავის ეპოქას და ვერაფერს ვერ ჩაწდა და ის უზარმაზარი პრობლემები რაც არის თქვა ალუდა კეტელაურში რაც არის თუმარ მასპინძელში სტალინს მოეჩვენა რომ არის პატარა პრობლემები ხევსურებსა და ქისტებს შორის რაღაცა გაუგებრობები და სერიოზულად იქ რა უნდა იყოს მან ვერ დაინახა ახლა ეს განსაოცარი ამბავია რომ სტალინმა რომელიც გამუნებიანი კაცი იყო რომელსაც ოსკარ ვაილდი მოწონდა რომელსაც დოსტოევსკის უწიხონა ჰქონდა ცალკე თავად ამოწერილი რომელიც ისე იგი სერიოზულად ერკვეოდა მსოფლიო ლიტერატურაში რომელსაც აზრებია გამოთქმული და საინტერესო აზრები ამაზე და რომელსაც უამრავი წიგნი აქვს წაკითხული უცებ აცხადებს რომ ვაჟებს შევილა არანაირი გენიოსი არ არის მიხვდა განდი ჩარგვიანი რომ ასე საჭირო არის ახლა უნდა მან უნდა თქვას უნდა დაარტყას ვაჟებს შევილას და სკოლაში და სხვაგან უნდა ვასწავლოთ რომ ვაჟებს შევილა ჩამორჩენილი ავტორი არის და ვერ აღმაღლდა კლასსა ბრძოლამდე და ასეც მოხდა ითქვა მიუხედავად იმისა ქართული საზოგადოება იყო შოკში ვერავინ ვერ გასწია ვერანაირი წინააღმდეგობა არის მითოსი თითქოს წერათა კავშირის თავმჯდომარე გადადგა ამასთან დაკავშირებით ეს ჩიქოვანი იყო თითქოს რაღაცა პროტესტი გამოთქვა ეს ყველაფერი ზღაპარია არაფერიც არ მოხდა რა თქმა უნდა სტალინმა თქვა კანდი ჩარკვიანმა თქვა ყველა დაეთანხმა რომ ეს ასეა დიახ ვაჟებშეულა ჩამორჩენილია აზე არ არის ვერ ამაღდა კლასთან ბრძოლამდე ცუდი ავტორი არ არის მაგრამ ახლა ილია და აკაკი არ არის და არ არის და ასე შეთანხმდნენ მართალი გითხრათ გასარკვევია რას ეთჩოდა ამხანაგი სტალინი ვაჟა ფშაველას. Ну, ზოგიერთები ამბობენ, რომ აქ არის პირადი შურისძიება, რომ სტალინი პატარა ბავშვი რომ იყო და მარქსისტი რომ იყო, ვაჟა ფშაველამ თითქოს მას უთხრა, რომ ეგ მოძღვრება ჩვენ არ გამოგვადგება, საქართველოს არ გამოადგება და სტალინმა რომ წინააღმდეგობა გასცია, თითქოს ვაჟა ფშაველამ მას პანჩური ამოარდა. მე მარტელი გითხრათ ამ თეორიის მაინდამაინც არ მჯერა, იმიტომ რომ მაშინ ამხანაგი სტალინი 30-იან წლებში როგორ დაუშვებდა, რომ ვაჟა ფშაველამ თაცმინას დაეკძალათ. და კარგი ბატონო ეს დაუშვა მაგალითად და ერთი წლის მერე დედამისი რომ დაკძალეს ვაჟა ფშაველას გვერდით, ამას ხომ მაინც არ დაუშვებდა. იმ კაცმა მოსკოვიდან შემოთვალა, რომ მამაჩემი არ ამოთხაროთ თელავში რო არის დაკძალული და არ დაასვენოთ და ჩემი გვერდითო, მამას ვერიტანდა გასაგებია. მაგრამ სად დაესვენებინა დედამისი ამაზე ხო ილაპარაკა და ვაჟებშეულას გვერდით აღმოჩნდა. რას ნიშნავს ეს და რამეს ნიშნავს თუ არა ამაზე არაფერს არ ვიტყვი, მაგრამ ვაჟებშეველა როგორც მეზობელი ამ უძირფასესი მისთვის საფლავისა დედამისის საფლავისა მისთვის მისაღები იყო 30-იან წლებში და მიუღებელი აღმოჩნდა 50 წლებში. რა შეიცვალა? შეიცვალა ის, რომ ხანაგმა სტალინმა ომი მოიგო, ხანაგი სტალინი მსოფლიო მნიშვნელობის ფიგურა გახდა. ამხანაგი სტალინი ფაქტობრივად ფიქრობს ახლა უკვე ქართველებზე და ქართულ საქმეებზე, იმიტომ რომ სიკვდილი მოუახლოვდა და მან გადაწყვიტა რაღაცით თავი დაგვამახსოვროს. იგი ფიქრობდა თურქეთში ჩვენს მიწებზე, იგი ფიქრობდა საქართველოს ისტორიაზე. მან დაიბარა ქართველი მეცნიერები და დაუსვა შეკითხვა მე უფრო დიდი ვარ თუ ილია ჭავჭავაძე. მეცნიერებმა აბა თქვენ წარმოიდგენთ რა სეტყვა და უთხრეს რა თქმა უნდა შენო. მაგრამ მან თქვა, ვაი თქვენს პატრონსო, ანუ ილია ჭავჭავაძეზე დიდი მე არ ვარო. ეს ის ეპოქაა, როდესაც იგი ცდილობს, რომ საქართველოს რაღაც გაუკეთოს. და ის თვლის გულწრფელად, რომ გაუკეთებს ამას, თუ ეთქვის სიმართლეს მაგალითად ვაჟებშეველაზე, რომ ვაჟებშეველა მისი აზრით ფუყესი დიდეა, გაბერილი სიდიდეა და სინამდვილეში ის ამხელა არ არის. ანუ ის მართლაც გულწრფელად ვერ ხარ, ამიტომ მე არ მგონია, რომ შურისძიების ამბავი იყოს. მე ფიქრობ, რომ მას მართლაც მოეჩვენა, რომ ვაჟებშეველასთან არაფერი არ არის. როგორ შეიძლება ასეთი რამ მოგეჩვენოს? ძალიან იოლად შეიძლება მოგეჩვენოს, თუ თავი მარქსიზმით გაქვს გატენილი, თუ გარყდნილი ხარ ფილოსოფიურად ისეთი მოძღვრებით, რომელიც ესე იგი ხანდახან ძალიან პრიმიტიულ რამეებს ამკვიდრებს ხოლმე და მარქსი რა თქმა უნდა უზარმაზარი მეცნიერი იყო, მაგრამ როცა მან დაიწყო მტკიცება, რომ პროლეტარიატს სამშვილო არ აქვს, ორი მსოფლიო ომის განმავლობაში პროლეტარიატმა მარქსაც დაუტკიცა და მთელ მსოფლიოსაც სამშობლოც აქვს და ამ სამშობლოსთან თავს სამშობლოსთვის თავსაც გაწირავს და არანაირი პროლეტარები ყველა ქვეყნისა არ შეერთნენ და გერმანელი პროლეტარი გვერდით დაუდგა გერმანულ ფაშისტს და არა
საბჭოთა პროლეტარს, გასაგებია სხვანაირად როგორ იქნებოდა, სხვანაირად არ აღმოჩნდა. ანუ მარქსი არ აღმოჩნდა საქმეებში მართალი და სტალინი მითუმეტეს არ იყო მართალი, მაგრამ როგორ ხედავთ, მან ეს გააკეთა, მან ვაჟებშეველა დაიწუნა. ახლა მოდი ჩვენ გავერკვეთ ვაჟებშეველა რა კაცი იყო. Იყო თუ არა იგი მართლა ჩამორჩენილი. საქმე ის არ არის, რომ ამხანაგმა სტალინმა ამხილა როგორ ჩამორჩენილი. საქმე ის არის, რომ მანამდე ამხილეს ვაჟებშეველა როგორც კაცი, რომელიც ვერ ერკვეოდა სოციალურ საკითხებში და იყო ჩამორჩენილი. რომელიც კაცი, რომელიც ელექტრონი არ იცოდა, როგორც კაცი, რომელიც ცხოვრობდა როგორც პრიმიტიული ადამიანი, რომელსაც არ ჰქონდა ასე ვთქვათ, როგორც გლეხს არანაირი ასე ვთქვათ, მოხერხებული საშუალებები იმისთვის, რომ დაიერჩინა. მოკლედ ვაჟებშეველა ხშირად განიხილება ხოლმე როგორც კაცი, რომელიც დროს ფეხს ვერ უწყობს. ნოდის გაჩნდა ეს აზრი? ეს აზრი გაჩნდა ადრე და მე რო ვთქვი და ვახსენე გერონ კიკოძე, ბოლოს კი დაწერა გენიოსიაო და სხვა, მაგრამ თავიდან წერდა, რომ ვაჟებშეველა ვერ ერკვევა, ვაჟებშეველა არ იცის და სხვა, იმიტომ რომ თავის დროზე გერონტი კიკოძეც იმყოფებოდა, რა თქმა უნდა, მარქსიზმის დებულებების გავლენის ქვეშ. და რა დებულებებია მარქსიზმის დებულებები? ძირითადი მარქსის დებულება არის, რომ საერთოდ ვინც ფლობს წარმოების საშუალებას, ის ფლობს ისტორიას და არაფერი მნიშვნელოვანი არ არის გარდა იმისა, რა არის, რაც არის ეკონომიკა და ვინ არის ამ ეკონომიკაში. ანუ მისი მარქსის აზრით იმ ამბავს, რომ იარო ამოვა და უნდა უთხრა, უნდა გააფრთხილო, რომ არ მოვიდეს და ასე შემდეგ, პოეტური მნიშვნელობა აქვს, მაგრამ სოციალურ საკითხებთან შედარებით უმნიშვნელოა. ამხანაგ სტალინსაც გონია, რომ ლექციას უთხარი თურფასა, არ არის სერიოზული ლექსი, იმიტომ რომ მასში არ არის ლაპარაკი კლასებზე, არ არის ლაპარაკი პროლეტარიატის როლზე და ასე შემდეგ. და უნდა გითხრათ, რომ პროლეტარიატი თავისი როლიანად პოეზიისთვის იყო, არის და იქნება ნულოვანი ინტერესის საგანი. ხო, რა თქმა უნდა, არიან პროლეტარი პოეტები და არის მაქსიმ გორკი, რომელმაც დაწერა ბურევესნიკი და არის კიდე ხალხი, რომელიც პატივს ცემს ამ მოძრაობას და სხვას. მათ შორის ნიჭიერი ხალხიც არის, მაგრამ მსოფლიო პოეზია რამენაირად პროლეტარების გარეშე იყო, არის და იქნება და მარქსიზმი და ლენინიზმი არასოდეს არ ყოფილა პოეზიის ძირითადი წყარო. ვაჟებშეველამ დასვა სხვა საკითხები. აი ამხანაგი სტალინი მაგ საკითხებში შეიძლება ვერ გაერკვა, მაგრამ ვაჟებშეველამ დასვა ასეთ საკითხები. მაგალითად, ვაჟებშეველამ დასვა საკითხი, შეიძლება თუ არა ქისტი მუსლიმი ცხონდეს. ანუ აქვს თუ არა მარადიული არსებობა იმ ადამიანს, რომელსაც რომელიღაც რელიგიის თვალსაზრისით ასეთი არსებობა არ უჩანს, მაგრამ ვაჟებშეველა ღელავს ამის გამო, რომ თუ იგი დიდია, თუ ვერ ეტევა ამ რელიგიაში და თუ ზოგადად დიდი ადამიანი, არის თუ არა მისი ცხონების შანსი. ალბათ კეთელაურმა თქვა, რომ მეო დარწმუნებული ვარო, რომ უცალი უნდა ცხონდეს. როცა უთხრეს, რომ შენ რას აკეთებ, ამით შენ ურჯულოვდები. ანუ ქრისტიანობაზე უარს ამბობ, ქრისტიანობაში მუსლიმის ცხონება არ თქმულა, არ შეიძლება. წინაპარმა თქვა, რომ არა, მომავალი ამბობს არა. და მან თქვა, რომ თქვენ ისე იგი ასე თუ ფიქრობთ, მაშინ თქვენ ცდებით, თქვენ არ გწოდნიათ და აი წარმართებმა, ღვთისმშობლებმა თქვენზე უკეთესად იცოდნენ თურმე, იმიტომ ისინი ამბობდნენ, რომ შეიძლება ეს მოხდეს. არა, მე ვიტყოდი, რომ ქრისტემაც სხვანაირად იცოდა, როდესაც ქრისტემ თქვა, რომ მარჯვენა ავაზაკი, რომელიც აგრე ხუთი წუთის წინ ადამიანებს ხოცავდა და ამიტომ არის ჯვარზე გაკრული, მაგრამ დაინახა ქრისტე, აღიარა იგი და უთხრა, რომ ღმერთო ჩემო, შენ ხარ ღმერთი ჩემი და მეორე ავაზაკზე ჩხუბა მაგის ნიადაგზე. მაშინ მას ქრისტემ უთხრა, რომ მე მისული არ ვიქნები სასუფეველში, შენ მე იქ დამხვდებიო. ანუ სამოთხე გაიხსნა ავაზაკისთვის, რომელსაც ეტიკეტილი საქმე შეიძლება არ აქვს ჩადენილი, მაგრამ სიცოცხლის უკანასკნელ წამს ღმერთი დაინახა და იწამა. ანუ ყველაფერი მოინანია, რაც ჩაიდინა. ეს და მე-11 ჟამის მუშაკის ამბავი, რომლის მიხედვითაც ბოლოს ვინც იმუშავა ცოტა ხანი და ვინც თავში იმუშავა ბევრი ხანი, ფიგურალურად ვინც ბოლოს გახდა ქრისტიანი და ბოლოს მოინანია და ვინც თავიდან ქრისტიანი იყო და თავიდან ხუთოსანი იყო ამ დარგში, ერთნაირად ხვდებიან ის კი, რა ბოლოს შეასწრებს სამოთხეში, იმიტომ წინანი უკან და უკანანი წინ. ასე რომ ქრისტეს მოძღლება სრულად აშკარად გვეუბნება, რომ ადამიანი შეიძლება ცხონდეს განურჩევლად იმისა, რას აკეთებდა ცხოვრებაში, თუ კი იგი შეძლებს ბოლოს თავის თავში ეს ძალა იპოვოს. შესაბამისად
მუცალი შეიძლება ცხონდეს, თუმცა ამის დაჯერება არ შეუძლია მაგალითად გამწარებულ ხევისბერს, ბერდიასოსაც ჯაგარი აეშალა და გადაირია და ამის დაჯერება არ შეუძლია იმ ბიჭ-ბუჭებს, რომელთა თვალში ალუ და კეთილაური გუშინგმირი იყო და ერთ წამში გახდა არაგმირი, იმიტომ რომ ვიღაცებმა, პატარებმა აკადრეს გამოქცევი ხარ ქისტი შვილს, გადმოქცევი ხარ ქალადავ. Магати салапарго კაცი არ იყო, ალუდა კეთელაური იყო, პირველი კაცი თელს ასე ვთქვათ, ხევსურეთში, პირველი კაცი. მაგრამ მის ცხოვრებაში მოხდა გარდატეხა. Და ალუდა კეთელაური, სტუმარ მასპინძელი, ეს ის პოემებია, სადაც ლაპარაკია ამ გლობალურ საკითხებზე, რომელსაც სამხანაგი სტალინი ვერ ხედავს და ამბოსობს შაველებსა და ხევსურებს და ვიღაცა ქისტებ შორის რაღაც პატარა პრობლემები, არა ეს პატარა პრობლემები. პატარა პრობლემები არა, ესაა პრობლემა, სტალინი შეიძლება ცხონდეს თუ არა. და როგორ ჩვენი ეკლესია დღეს ამტკიცებს, რომ დიახ, შეიძლება ცხონდეს, იმიტომ რომ თუ მოინანიებდა ბოლოში და ცხონდებოდა, მაგრამ მტერი არა, მეტი მაგაც არაფერი არ მოუნანიებია და არსად არ ცხონებულა ალბათ, მაგრამ ჩვენ ამაზე თავს ვერ დავდებთ, იმიტომ ეს არ არის ადამიანთა გადასაწყვეტი საკითხი. Და ვაჟა-ფშაველამ თქვა, რომ ის იქნება პირველი ქართველი ადამიანი, რომელიც გადაწყვეტს ამ საკითხს. Და იგი ამბობს, რომ მის ჩემმა პერსონაჟმა მოიყვანა შავი კურატიო და ბერდიამ რო თქვა, რომ ნუ აკეთებ, არ შეიძლება უთხრა, რომ შენ არ გესმისო, წაართვა მას ხელიდან იარაღი და თვითონ შეწირა, ანუ დაარღვია ყველა წესი. Და მე აბსოლუტურად დარწმუნებული ვარ, რომ შეეწირა კიდევაც და მუცალის ადგილით სასუფეველში არის და უფალი მაგაში უკეთესად გაერკვეოდა, ვიდრე ბერდია გაერკვა, ვიდრე ხევსურები გახდა. დიახ, ხევსურებმა გააძევეს ალუდა კეთელაური, დაამარცხეს თავისი ჯგუფით ალუდა კეთელაური, მაგრამ ალუდა კეთელაურმა მოუგო მათ, იმათ მოიგეს სპრინტერული ორთაბრძოლა, იქვე პოემაში მოუგეს. მაგრამ ალუდა კეთელაურმა მათ მოუგო სტაიერული ორთაბრძოლა, ხანგრძლივი ორთაბრძოლა, ანუ ქართველი ხალხის გულში მოუგო, როდესაც თქვა, რომ ასე არ იქნება. ასე არის, ცხონების საკითხი ესე მარტივად არ არის. რომ ვინც ეკლესიაში არ დადის და ვინც ჩვენებს არ უნდა, ის არ ცხონდება, მას არ წელია სახარებაში. სახარებაში წელი, რომ ყველა შეიძლება ცხონდეს. სახარება არ გვეუბნება ჩვენ არსად, არაფერს ისეს, რომელსაც მუცალის ცხონება გამორიცხულია. ხო, ჩვენ კიდე არ ვიცი, ის მიხედვით უნდა ვიცხოვროთ სახარების მიხედვით თუ რამე სხვას მიხედვით, ვაჟა-ფშაველამ ყოველ შემთხვევაში ეს გზა გვაჩვენა და მან თქვა, რომ მტრობა საერთოდ არ უნდა არსებობდეს. ქრისტემ თქვა, გიყვარდეს მტერი შენიო და ვაჟა-ფშაველამ ეს გააკეთა. ვაჟა-ფშაველას პერსონაჟმა ეს გააკეთა. ეხლა გიყვარდეს მტერი შენი, როგორ შეიძლება გაეგო ამხანაგ სტალინს. მართალია, სემინარიაში ნასწავლი კაცი ეგ იყო, ქრისტიანი ეგ უნდა ყოფილიყო. მაგ როცა დიდი კაცი გახდა, დედამისმა თქვა, ახლა სწავლა დააკდა, თორე ეპისკოპოსი გამოვიდოდაო. რა თქმა უნდა, დედამის გულუბყვილოდ ეგონა, რომ ეპისკოპოსი უფრო დიდი კაცია, ვიდრე მსოფლიო პროლეტარიატის ერთ-ერთი მბრძანებელი და მსოფლიოს ერთ-ერთი ფიქრდამყრობელი ამხანაგი სტალინი, რომლის საპატივცემულოდ სახელებს არქმევენ მაგალითად სამხრეთ ამერიკაში ადამიანები, შვილებს და ასე შემდეგ. რა თქმა უნდა, სტალინი დიდი ფიგურა იყო მსოფლიო პროლეტარიატისთვის, დიდი თეორეტიკოსი იყო, დიდი პრაქტიკოსი იყო. სტალინი არის ომში გამარჯვებული მხედართმთავარი, სტალინი არის ახლა სულ სხვა სიმაღლეზე არის ასული ბუნებრივია და ამიტომ მისი მოსაზრება ბევრისთვის ძალიან მნიშვნელოვანი იყო, მაგრამ ვაჟა-ფშაველას თვალსაზრისით ეს წარმავალი რამ არის, მეორე მსოფლიო ომი, გამარჯვება კიდე შეიძლება იყოს ომები, გამარჯვებები, დამარცხებები. ვაჟა-ფშაველი ლაპარაკობს უფრო გლობალურ საკითხზე. ის, რაც ამხანაგმა სტალინმა ვერ დაინახა, რაც ვიწრო ეგონა, სინამდვილეში ძალიან მსხვილი პრობლემაა. სინამდვილეში ლაპარაკი არის იმაზე, რამდენად უნივერსალურია ადამიანი და რამდენად ზოგადი არის ადამიანის გადარჩენის გზები და რამდენად მნიშვნელოვანი არის ჩაკეტვა ამა თუ იმ მოძღვრებაში. ვაჟა-ფშაველი არ და ვერ ეტევა ერთ-ერთ მოძღვრებაში, ვერც ერთ მოძღვრებაში და იგი
აბსოლუტურად ქრისტიანული სულისკვეთებით, რჩება ჭეშმარიტ ქრისტიანად, ოღონდ ისეთ ქრისტიანად არა, რომელსაც გადაგებს ეკლესია და მით უმეტეს ხევისბერი თავისი წარმოდგენებით. იგი ზოგადად ქრისტიანად, სახარების ქრისტიანად, ქრისტეს ქრისტიანად რჩება, როდესაც ამბობს, რომ უნდა გიყვარდეს მტერი. Ამ კონკრეტულ შემთხვევაში, ალუდა კეთელაური, რა თქმა უნდა, როდესაც იგი დაუპირისპირდა თემს, ამ დაპირისპირებაში დამარცხდა როგორც კერძო პირი, მაგრამ იგი გამარჯვებული არის კითხვის თვალში სამუდამოდ. Და არის კიდევ უფრო მაგარი მაგალითი ვაჟებშაელასთან, როდესაც თემი აშკარა დანაშაულს ჩადის, ამ შემთხვევაში თემი არაფერს არ აშავებს, თემი მოქმედებს სწორად ალუდა კეთელაურთან მიმართებაში. Убро теми ჩამორჩა ალუდა კეთილაურმა თემს გაასწრო ასე ვაჟებშაველი არ იყო ჩამორჩენილი იყო ყველა ვისაც ვაჟებშაველი ჩამორჩენილი ეგონა მათ შორის იმ მომენტში როცა გერონტიკოძე ამბობდა რომ ვაჟებშაველი ჩამორჩაო 700 ენა იცოდა ყველა ევროპული ენა იცოდა თითქმის ინტელექტუალი იყო მაგრამ ჩამორჩა სწორედ მაგ მომენტში როცა ვაჟებშაველი ჩამორჩენილი ეგონა მე დაეწია მატერებელს და თქვა თავისი სიმართლე და გერონტიკოძე რა თქმა უნდა დიდი ადამიანი იყო და მან გულწრფელად რა თქმა უნდა ძალიან დაწყდებოდა გული როცა ვაჟებშაველას ღია ლანძღვა დაიწყო და სკოლაში ასწავლიდნენ რომ კაცი ვერ ამაღლდა და რაღაცა სისულელეებს რომელსაც იყო ლაპარაკი მაგრამ ვერ მოერია ამხანაგის სტაილი ვაჟებშაველას. იცით, ჩვენს ქვეყანაში შეგვიძლია ხელი მოკიდო ბარათაშვილს, ან მოკიდეს ხელი და წარმატებასაც მიაღწიეს, იმიტომ რომ დიდ ხანს არ სარგებლობდა არანაირი პოპულარობით და ახლაც რო გითხრათ, რომ ქართველ ხალხს ზედამთვარე ამოდის ბარათაშვილი, ბარათაშვილს ის ადგილი არ უჭირავს საქართველოს ისტორიაში, რაც მას ეკუთვნის. ასევე ხელი აღმართეს ილია ჭავჭავაძეს მოკლეს ბოლოს და ბოლოს და წლების განმავლობაში აგრძელული იყო. ხოლო 30-იან წლების 37-ში გადაუხადა იუბილეს სტალინმა და დააბრუნა 22 წლიდან 35-მდე ილია ჭავჭავაძეს ხსენება არისო. ასე რომ ჩვენთან ეს ჩვეულებრივი მოვლენა არის ხოლმე, როდესაც ვიღაცები არ არიან მოწონებული. ვაჟებშაველაზე კი მიუხედავად იმისა, რომ ოფიციალურად ითქვა, რომ ჩამორჩენილია და არ ვარგა, ვაჟებშაველას ვერაფერი ვერ უქმნის, იმიტომ რომ ქართველ ხალხს აქვს მიამიტური წარმოდგენა, რომ უყვარს და ესმის ვაჟებშაველა. რა თქმა უნდა, ვაჟებშაველას გაგება ძნელია და რომ ვთქვათ, რომ ვინმეს მართლა სერიოზულად ესმის ვაჟებშაველა, ამის თმა ძნელია, მაგრამ იგი მომავლის ავტორია და მოვიდა საუკუნეები დაჭირდება იმას, რომ ვაჟებშაველა სერიოზულად იყო საქმული, მისი ზნეობრივი პრობლემები. ვაჟებშაველა რომ ბოლომდე არაა გააზრებული, შეგიძლიათ მისი ძეგლი ნახოთ, ესე იგი შესანიშნავი ძეგლია, რაც კი რქები და ირმები და რამე ბუნებაში არსებობს, ყველაფერი იქ არის დაწყობილი, ანუ ხაზია გასმული, რომ ბუნების ავტორია და ბუნების პოეტია. დიახ, ვაჟებშაველა ბუნების ავტორია და ბუნების პოეტია, მაგრამ ეს მის შემოქმედებაში ისეთი მნიშვნელოვანი არ არის, როგორც აზნეობრივი პრობლემა. ვაჟებშაველა უპირველეს ყოვლისა ალუდა კეთელაურის, ჯოყოლ ალხასტაიძის, ღაღაზას და ასე ვთქვათ, მუცალის ზვიადაურის ავტორია. ამ ხალხის შემოქმედია უპირველეს ყოვლისა. ანუ იგი ზნეობრივი პრობლემების დამყენებელია, იგი ყაყენებს პრობლემას ასე. თუ კაცი ჩემი სამშობლოს მტერია, მაგრამ ადამიანია, რადგას წინ ყველაზე უფრო მაღლა რადგას მისი ადამიანობა თუ ის თვალსაჭიერი რომელიც ჩვენ გვაქვს ახლა ერთმანეთთან აი ჩვენ აკაურები ვართ ის იკაურია ის იკაურია და სხვა და ის ამბობს რომ პატივისცემა ადამიანს ეკუთვნის განურჩევლად იმისა ბარიერის რომ მხარესა იგი ამიტომ მუცალი ცხონდება, რა თქმა უნდა ცხონდება მუცალი, განურჩევლად იმისა, ეს ქრისტიანია თუ არ არის ქრისტიანი. და განურჩევლად იმისა, რას ფიქრობს ცხონებაზე, ესა თუ ის, ესე იგი მოღვაწე, იმიტომ რომ ჩვენ განკარგავთ ვიცით, რას ფიქრობს ცხონებაზე ქრისტე. ის ფიქრობს, რომ ყველა ღირსეული ადამიანი შეიძლება ცხონდეს. და ვაჟებშაველა ფაქტობრივად გველაპარაკება იმაზე, რომ თემიც მართალია, და ალუდაც მართალია, ეს ყველაზე ძნელი პასაჟი და ყველაზე ძნელი გასაგებია. იმიტომ რომ თემი უპირისპირდება ალუდას და თემი მტრობს ალუდას, მაგრამ ალუდა არაა თემის მტერი. ალუდა არ მტრობს თემს. იქ ხო ძალიან მნიშვნელოვანია, როდესაც ქალებმა ლანძღვა დაუწყეს თემს, მაშინ ალუდა კეთელაურმა მათ საყვედური უთხრა და მოახსენა, რომ თემს ნუ წყევთო.
თემის წევლა არ შეიძლება, იმიტომ თემის სწორია, თემი მართალია. ეს არ არის ორმხრივი დაპირისპირება, ეს არაა მტრობა. დიახ, ალუდას მტრობს თემი, მაგრამ ალუდა არ მტრობს თემს. ალუდას უყვარს ის თემი, რომელიც მას მტრობს. ამაშია მისი გამარჯვება, ამაშია მისი ძალა. თორე რო დაპირისპირებული იყვნენ აქით ალუდა, იქით თემი, რომელია მართალი, ასე რო იყოს საქმე, ასე არ არის. ალუდამ თქვა, რომ თემი მართალია, ალუდაც მართალია, სვიადაურიც მართალია, აღაზაც მართალია და ირკვევა, რომ სიმართლე ისეთი მარტივი არა, როგორც რელიგიას გონია, რომ ერთია ჭეშმარიტება და ღმერთი ერთია. არა, ბევრია, ბევრი წარმართობაო, გჯობია თუ რომ ამბობს ღვთისშვილ უკეთეს იციანო, ის გულისხმობს, რომ წარმართობაში ბევრი ჭეშმარიტება იყო. რა თქმა უნდა, ანტიკურობაში, რომელიც იცნობს უამრავ ღმერთს, არის უამრავი ჭეშმარიტება. ზევს თავისი სიმართლე აქვს და ქურდების მფარველ ღმერთ ჰერმეს თავისი სიმართლე აქვს. Და კიდევ არის ბევრი რამის ფარველი ღმერთები, თვითონაც იპარავენ რაღაცებს, ხალხად გალებს იტაცებენ და სხვა. ანუ მე იმის თქვა მინდა, რომ ვაჟაბ შაველა გაერკვა ისეთ სირთულის საკითხებში, რომელშიც მარქს, ენგელს, ლენინს და სტალინს შანსი არ ჰქონდათ, რომ გარკვეულიყვნენ. ამიტომ სტალინმა იგი ვერ დაინახა, ეს მისი უბედურება იყო. Და არავის არ გაუკვირდეს, რომ სტალინი, რომელიც ნაკითხი კაცი იყო, განათლებული კაცი იყო, 20,000 წიგნის წამკითხველი კაცი იყო, ჩაიჭრა ასეთ რთულ საკითხზე, როგორიც არის ვაჟაბ შაველა. ვაჟაბ შაველაზე ბევრი მოიტეხს კისერს კიდევ იმ უბრალო მიზეზით, რომ იგი ისე მარტივად წერს, რომ ხალხს უნდა რომ ესმოდეს. მაგრამ ის ისეთ რთულ საკითხებზე წერს, რომლის გაგება ძალიან ძნელია. Так ძალიან ძნელი არის მის გამო თქვა დაპირისპირება მთელ მოძღვრებებთან, საუკუნოვან რწმენასთან და ასე შემდეგ, მაგრამ ვაჟაბ შაველა აქეთ გვიბიძგებს. ის უზარმაზარი კაცია, ის მომავლის კაცია, დადგება დრო, როცა სტალინი არავინ იქნება, ხოლო ვაჟაბ შაველა ყოველთვის ის იქნება, რაც არის, იმიტომ რომ არის საკითხები, რომელსაც არ წყვეტს არც არმიები, არც 34, არც მოლაპარაკებებში მოხერხებულობა, არც ამერიკის პრეზიდენტთან საქმიანად სწორი ურთიერთობის დაჭერა და არც ჩერჩილის დაჭერა ინგლისურ ლიტერატურაში. სამხანაგ სტალინს ბევრი წარმატება ჰქონია ცხოვრებაში, იმიტომ რომ ეს წარმატებული კაცი ბევრ სფეროში მიადგა ალუდა კეთელაურის საკითხს და ვერ გაერკვა, იმიტომ რომ ეს აღემატებოდა მის სულიერ ძალებს. სამაგიეროდ ეს გახსნილია ჩვენთვის. ვაჟაბ შაველამ არ წააგო ტირანთან ბრძოლა, 50-იანი წლების კატასტროფულ დარტყმას მან გაუძლო და დარჩა ის, რაც არის ვაჟაბ შაველა. ის, რომელსაც ხშირად სტალინი მოიხსენიებდა როგორც ლუკა რაზიკაშვილს სპეციალურად, ისე როგორც არის ხალხი, რომელსაც ვერათქმევინებს სიტყვა გალაქტიონს უნდა დააყოლოს გალაქტიონ ტაბიძე, იმიტომ რომ ვერაფრით ვერ იმეტებენ მისთვის იმ ერთ სახელს, რომელიც მან თავის თავს თვითონ მიუსაჯა, იმ უკვდავებას ვერ იმეტებენ მისთვის, ასე რომ ჩვენ ვიმეტებთ. ჩვენ ვიცით ვინ არის ვაჟაბ შაველა. ვაჟაბ შაველა მომავლის პოეტია.